არაძვირად ღირებული სწრაფი გადაწყვეტილებები ყოველთვის მოთხოვნადია. ჩინელი მწარმოებლები დიდი ხანია დარწმუნდნენ ამაში. Huawei-მ წარმოადგინა მოდელი G730. გავეცნოთ მას უფრო ახლოს. Გარეგნულად smartphone-ში არაფერია განსაკუთრებული, ის ადვილად აგერევა სხვა ბიუჯეტური ჩინელების მასასთან, ხოლო პლასტიკის ტექსტურით Samsung-სა და LG-ს პროდუქციასთან. Корпуსი მთლიანად გლუვი და სრიალაა. Ცინამხარეზე განთავსებულია 5.5 ინჩიანი ეკრანი, რომელიც შესრულებულია ტექნოლოგიით TFT LCD. ის ვერ დაიტრაბახებს მაღალი ხარისხითა და გარჩევადობით QHD 960x540. Უკანა პანელის ქვეშ დამალულია 2300 მილიამპერი საათის მოცულობის მქონე აკუმულატორი. Სლოტი 2 სიმბარათისთვის. Amastan ერთი სლოტი micro SIM-ისთვის, ხოლო მეორე ჩვეულებრივისთვის. Smartphone-ი მუშაობს ოპერაციულ სისტემაზე Android 4.2.2 გარსით Emotion UI 2.0. მოწყობილობა აღჭურვილია კამერის 5 მეგაპიქსელიანი მოდულით, ავტოფოკუსითა და განათებით. შეუძლია დაიტრაბახოს HD ვიდეოს ჩაწერის შესაძლებლობით. Აპარატი აწყობილია MediaTek-ის 4-ბირთვიანი ჩიპის MT6582-ის ბაზაზე. გააჩნია 1 GB ოპერატიული მეხსიერება და გრაფიკული ამაჩქარებელი Mali 400. მსგავსი შიგთავსე QHD ეკრანთან საკმარისია კომფორტული მუშაობისთვის, მაგრამ ზოგჯერ შეიმჩნევა ხარვეზები და მცირე დაყოვნებები. მისაღებ ფასად თქვენ ღებულობთ დიდ, თუმცა არც ისე ხარისხიან, მაგრამ ყოველდღიური გამოყენებისთვის, თამაშებისთვის და ბრაუზინგისთვის კომფორტულ ეკრანს, არც ისე ცუდ მწარმოებლურობასა და ავტონომიურობას.